ეხლა ვიღაც ტიპი რა ვიცი, ვიღაცა ივანიშვილი. ბობოქრობს, ბობოქარი ახალი ბობო გაიჩიტა. ბობო გაიჩიტა, ბობო. ივანიშვილზე ბობოქრობს. მიდი აბა გავუშვით. და ვინ არის ვაფშე აზიარავა, პირველად ვახე რა. ბობოქარი ვიღაც. გავუშვით რა. ივანიშვილი და მისი რეჟიმი უნდა დაემხოს. ივანიშვილი და მისი რეჟიმი აუცილებლად უნდა დაემხოს. ის ვინ არის ვაფშე? ვინ არის ეს ტიპი? ტიპი, ვინ ახარ შენ? მიდი დაამხე მე. რატო არ ამხობ? რატო დაამხე მეთქი რა, რა მოგივიდათო? ტიპი, ვინ არის ეს ტიპი, ვაოიე? ვიცი რა. აი ეს ახალ-ახალი ტიპების სოკუებივი დამოდიან. ივანიშვილი და დაემხოს. ეგრე იძახდეს მაინც, გეხოჭა ვიცი როგორი სახით იძახის, სახით იძახის, რომ წესით ლექს უნდა კითხულობდეს სიყვარულზე, ანთროპობაზე. ივანიშვილი უნდა დაემხოს. აი ოდნა მეჩხერი კბილებია, ეს სცენაკბილები გაწეულია. ეს ბაჭიასავით არის, უნდა დაემხოს ივანიშვილი. უნდა დაემხოს. აუცილებლად უნდა დამატება. ეს არის იმენა ის აუცილებელი პირობა, რომ ისიც მიცამხობს. ვისი მედათ არის დასავლეთი. არა მარტო დასავლეთი. ვინც არის? შიგნითაც TV პირველი ფორმულა. აი, ახლა TV პირველი და ფორმულა შიგნით ხოთსურს უკვე დიანა მაგრა ეღადავება. მართლა? დიანა უნდა მოვკაჩოთ რამენაირად რა. არ არის მაკლასტერის ქალი არ არის ეგ რა. აი ესეთი ტიპების რევოლუციის და დამხობის იმედად იქნება. ხუთები წარმოიდგინე და იმის იმედად. დიანაც ეთყობა უღალატოა, გაიგე და აი ვერ ღალატობს და არ ვამდის და იქიდან და აი ბოლომდე არ არის დიანა იქ დიანა უღალატობა სწორედ იმით უნდა დაამტკიცოს, რომ იქ უნდა ადგეს და წამოვიდეს და ქვეყნის გვერდით უნდა დაადგეს. რა თქმა უნდა ვერ უყურებს ეს არის უღალატობა რა. просто ვერ უყურებს რა ხალხშია. აი არ ვიცი რა. არ არსებობს რომ ვერ ხედავდეს ეს იგრძნობა მაგის თითქმის ყველა გადაცემაში. ხან ერთი ეუნება კი, ეს გიშდე რა კი პასუხი გავეცე. არა შენ კიდე არ ხარ მაყურებელი, ხმე ხო უყურებ ხოლმე მართლა გეუნები და ანუ არა ძალიან აიშალა. მე TV პირველის მაყურებელი ვარ, ჩერეს შენგან. შენ მიყვები ხოლმე რაღაცებს და ვიდეოს მანახებ და მე გეუბნები არ მინდა. ნუ მანახებ. ნუ მიბუნძულებ გონებას და გეუბნები შენც ეს გონება გაფილტრე რა ცოტა რა, ნუ უყურებ ამ ტელევიზორს რა. აუცილებელია იცოდე რა ხდება მეორე მხარეს. აუცილებელია. შენს გარდა არავინ არ არის. ხო უყურებენ და აკონტროლებენ ამ სიტუაციას და იმათგან გაიგე რა. მეც უნდა ვაკონტროლო. მე ხარისხიანად ვაკონტროლო. შემი ვახ, აი კონტროლარი ხარ რა. მე ჩემს კონტროლის ხარისხში უნდა ვიყო დარწმუნებული. არა, უნდა არა, TV პირველს აღარ უნდა გაყურებინა. National Geographic-ს ჩაუშვები. არა, National Geographic-ს რატო ჩაუშვები? რაღაც სხვა მშვენიერი გადაცემები არა, გადარტე, კალათბურთი, ფეხბურთი რაღაცეები არის, რაღაც Discovery არის, რაღაცეები არის, ხო? აი, ამათ იყურება მთელი დღე, შეიძლება გარეკო. არა, მთელი დღე აღარ უყურებ, ახლა შენ თან ხო იცი. ხო, იმიტომ რომ აგიგძალე. დიახ. ხო და ეხლა უნდა გადახაზო საერთოდ. უნდა გადახაზო, არ მაინტერესებს. აი, ეხლა წავიდა წვიმაში აკაცუკები. აბა? წავიდა. აი, ძალიან ხალხმრავალი ამბავი იყო და გამიკვირდა. შეშინდი ხო? ცოტა არ იყოს გამიფრიალდა გული. ძალიან ხალხმრავალი. აუ რამდენი ვართ ბაზარი იყო. აი ნახე და ეგ შეაფასეთ რა. თან სულ წვიმა რო იმთხოვა ხოლმე ამათ იმას გიждები ამათ. ოქტორეს იმშრავამენში ხოლმე კრამიტებს ანგრევენ კი არა რამდენობრივ. მაიც ხო? ემთხოვა უიღბლოები არიან და იმედო ბუნება ეუბნება, დედა ბუნება ეუბნება რომ გაჩერდით უკვე. ხო დაიშალა არა. ეწინააღმდეგებია ბუნებასაც ეწინააღმდეგებია. იმიტომაც არიან იქ სადაც არის. კი ბატონო, აბა გაუშვით თავები დავთვალოთ. სააკაცუკეთის წვიმიანი დღე. მოდი ჯერ ამის კომენტარები წავიკითხოთ, ერთი წავიკითხოთ ხალხი რას უწევს, იმიტომ რომ ხალხის აზრის საინტერესო და მნიშვნელოვანია რა.
ჩაურიცხეს. მოუწიათ. ვაი, თქვენ უპატრონოებო, წადით დაიბანეთ და დაგვასვენეთ. ხედავ მეცხვარეს, ჯოხით ხარზე და წინ უძღვის სხვარსა, მიდის მთაზე და დაუშვათ თაში იქნებ რამე ეშველოთ ევროპაში არ მიდიან ცოცხალი დავითონ. ყოველი შაბათი რომ აივლიან და გაჰყივიან, ჩაივლიან და კიდე გაჰყივიან. ერთი შაბათი მაინც ჩაჩუმდნენ და შაბათობა მოიფიქრონ და ერთი რამე კეთილი საქმე გააკეთო ფიზიკურად. იქნება დალოცოს უფალმაო რა. სწორია. ო სწორია რა, ეყარეთ ქუჩაში, ეყარეთო. არა რუსულ წვიმას. არის. რაგის მანდ დგომა. რაფაზიანია მაგ დგომა, ხო? მაგარია. ჯო აღარ მოგწყიდათ ამდენი ბოდიალი? ზადნით შემტევები, ზადნით შემტევები. აი, ყველაზე ასიანი. ო, აი, რაღა დაწეროს მეტი ხალხმა რა. ესეთი იმას არ კითხულობენ არაფერი რა. სულ ის მახსენდება, ხო იცი, გედი რო შიფშილობდა. და დაიჭირეს ჩუმატრო ჩამდა. მიშოც ეგრე არ ჩაიჭირეს? მიშოც ეგრე ჩაიჭირეს და რამდენი ჩაიჭირეს ეგ რამდენი ამ 10 წლის განმავლობაში აი რამდენი შიმშილობა იყო ჩვენ ქვეყანაში. უამრავი. ყველა აბსოლუტურად კომიკური. მახატმა განდის არ უშიმშილია. ყველაზე კომიკური მე მგონი მიშა იყო, ვიცი რამდენი დღე დაუწერეს შიმშილობის, ოღონდ თან სრული შიმშილობის ბოლოს პენტენციურმა სისტემამ გამოძო კადრები დაუდენა და გააჩერეთ უსო თავს ირწყვეს. რაღაცა 80 რაღაცა დღეში ყველაფერი რო ყოფება ხდება ამდენი დღის შიმშილობის მერე და ჟიუჩი. ძალიან მაგრა იშიმშილა. ეგრევე მე კადრები შიმშილობა იყო ყველაზე მაგრა, ირლანდიელებმა რო იშიმშილეს, გახსოვს? აი რა იშიმშილა გახარ. დედა ირლანდიელებმა რო იშიმშილეს, ისინი მართლა მაგრა იშიმშილეს, ყველა დაიხოცა. მე ხე კეთო ჭორს. ტეჩერის დროს, მარგარეტ ტეჩერის დროს ირლანდიელებმა იშიმშილეს, ყველა დაიხოცა. 10 კაცი დაიხოცა, წარმოიდგინე. ირლანდიელები დაიხოცა, ეს ხარაქტერამ არა. ხარაქტერამ კი არა, იმენა ეხوازე ხარ ისეთი ტიპები და ზნეობრივად გამართულები და მართალ რაღაცაზე შიმშილობდნენ და ამათმაც არ დაზადნა ტეჩერმა არ დაზადნა, ყველა მოკვდა. წარმოიდგინე, ეს არ მოკვდებოდა. სასისკებით კამპასებით რო შიმშილობდნენ. მოკლედ, ამ კაცს, ოღონდ ეს ჭორი არის ისეთი, ანუ მტკიცებულება არ მაქვს, მაგრამ ანუ ნუ 99% მართავს ვამბობ, ანუ ამან გაიკეთა ბარიატრია უკრაინიდან წამოსვლამდე ზუსტად 2 თვით ადრე, რომ აიღო ის ორთვიანი პაუზა კლების ამბავში და კლება რეალურად დაწყებული იყო წონის მაშინ, როდესაც ჩამოვიდა და საქართველოში. იმიტომ რომ იცოდა ძალიან კარგად რაც მოყვებოდა და დადგმული ქონდა ეს ყველაფერი აბსოლუტურად რა. ო შეიძლება და ეგრე რომ არა ბარიატრია რო გაიკეთა ეგ ასე არის. კი, ეგ 100%-ია. მეორე ბარიატრია გაიკეთა. პირველი ჯამი ისე გავიდა განს. მეორე გაიკეთა ისა. კი, ჩამოსვლის წინ ბიმიშამ გაიკეთა ბარიატრია. კარგი, აღარ გვინდა ამისაზე ლაპარაკი და დამღალა რა. ავედით, ვინ ყავს? მე ხა ყავს. ახო არა, რა მინდოდა მე თქვა, ხო ეს წვიმასთან დაკავშირებით გამახსენდა. ეხლა ხაი მერი კალაძე გამოვიდა და თქვა, ხო დააბრალა TV პირველმა რომ თითქოს მეტროში წყალი ჩამოვიდა. ისის მეტროშია. ია მეტროში წყალი ჩამოვიდა და კალაძე გამოვიდა, გიჟები ხო რა მეტროში წყალი არ ჩამოსულა, ხო გაგიჟდით. რამდენი ეგეთი აღზა დააბრალეს, მაგრამ ხო, ნუ ხმალავთ როგორც შეგვიძლია სიმართლე. არა, ყველაფერი შეიძლება რომ ყველაფერი ნებისმიერ რაღაცა. არა, ჯერ ერთის დავიწყოთ იმით, რომ როდესაც უხვი წვიმა არის ნებისმიერ ქვეყანაში და ნებისმიერ იმაში რა ქვია ქალაქში წყალი კი ამოდის და დგება და ჩამოდის ანუ რა. კი, რა თქმა უნდა და ვერცერთის ვერ უძრებს. ეხლა მე მინდა განახოთ გერმანიაში მეტრო. აი თუ შეიძლება ვანახოთ გერმანიაში მეტრო რა. წვიმს რა ლამაზად წვიმს სევდა მოაქვს წვიმას რა ლამაზად წვიმს აი ნუ
შეგეს თან იტყუებიან, მართლა რომ ჩამოსულიყო კიდე ხო მესმის რა, რომ ჩამოვიდა და ესე რაღაცა. ჩამოვიდა და აკეთებს. ადრე იყო რაღაცა ესეთი შემთხვევა, რომ რაღაცა გაფუშტა და მართლა შეაკეთეს რა. იყო, კიდე აუცილებელია ეგეთ გამოწვევები. აბარგენ იმ კაცმა თქვა კიდევაც იმ ბრიფინგზე, რომ აუცილებელია პირიქით ჩვენ არასოდეს არ გაგვქცეულ ვართ თემას და როდესაც გაფუჭებულა ყოველთვის გვითხოვს ამის შესახებ. ესე არ მომختარა და იმას აბრალებ. იმას მაინც უნდა მომბრალებდო, ხო? ჟიბი არიან, არ ვიცი. წვიმა ეხა გერმანიის ცენტრში, ბერლინში აგე რა. აგე, აჰა, ვანახეთ რა.